გახლავართ სამხედრო ძალების ვეტერანი. ჩვენ არ ვიმსახურებთ მაგას, რომ რაც გუშინ ბატონმა დავით რაზმაძემ გააკეთა, რომ ჩვენ დაგვდო ბრალი აქ მარადიორობაზე და იმაზე, მარადიორობა ჩვენ არ ჩაგვიდენია, ჩვენ ვიცავდით ჩვენ გორს. და ეგ კარგად იცის, თვითონაც კარგად იცის და ეგეთი თავმჯდომარე ჩვენ არ გვეკადრება გორს. არ ვიცი, ყველა ჩვენი ვეტერანი მაგაზე არის ძალიან გამწარებული კი არა, არ ვიცი. სიტყვას ვეღარ ამბობენ, რაც მაგან წარმოთქვა. ეგ არ იყო მართალი. და რუსები გამოიყვანა მშვიდობის მოყვარე ხალხად. როცა მე სამშვიდობო ჯარების 100 მეთაურიც ვიყავ. და აქეთ ყველანაირად გვავიწროებდა ის რუსეთი და ეხლა ომის დროს რომ მშვიდობა რუსეთს არ მოუტანია გორისთვინ და გორის რაიონებისთვინ, ეგ ყველამ კარგად იცის. ყველამ კარგად იცის. დამცირებულები ვართ ყველა ვეტერანი ამ სიტყვის გამო, რაც მაგან წარმოთქვა.